ჰიდ ბათუმი მზაფხუ ბათუმში საზაფხულო სეზონის სპეციალური პროექტი, რომელიც მოიცავს ორი თვის მანძილზე ბათუმში გამართულ სხვადასხვა ფესტივალსა თუ გასართობ ღონისძიებებს. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ჰიდ ბათუმის საორგანიზაციო ჯგუფის წევრი ტიკო სამყურაშვილი და ასევე ფონდი ქართული გალობის ტრადიციული სიმღერის მიმართულების ხელმძღვანელი გიორგი დოდანძე. დილობშვიდობისა. ასევე საფრანგეთიდან. საფრანგეთიდან ცნობილი პიანისტი, იუნესკოს მშვიდობის არტისტი ელისო ბოლქვაძე. ქალბატონო ელისო, დილობშვიდობის. მოგესალმებით და თქვენთან გადმოვალთ პირველი კითხვით. გვიხარია, რომ იუნესკოს მშვიდობის არტისტი ბრძანდებით და სწორედ უკვე ამ რანგით აკეთებთ მესამეც ბათუმში ფესტივალს. რით იქნება გამორჩეული წლევანდელი ფესტივალი? დილამშვიდობისა, მოგესალმებით. ძალიან მიხარია, რომ აქვს საშუალება, რომ ბათუმის ფესტივალი წარმოვადგინო, ასე ვთქვათ, უკვე ახალ რანგში. ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში ის ამბავი, რომ წელს შეგვიძლია, სწორედ იმიტომ, რომ გავხდი ელჩი იუნესკოს მშვიდობის არტისტი, შეგვიძლია, რომ 70 წლის თავი, რომელიც არის წლის განმავლობაში, აღნიშნოთ ბათუმში. ბოლო კონცერტი პიაცაზე მიეძღვნება იუნესკოს 70 წლის თავის იუბილეს და შემოსული თანხა გადაერიცხება სირიელ ბავშვებს, ანუ ბავშვებს, რომლებიც დაზარალებული იყვნენ ომში. ომის თემა იქნება და ასევე მათი პროგრამებს, საერთაშორისო გამანათლებლო პროგრამებში გადაირიცხება ნაწილი. კიდე მინდა თქვა, რომ ერთ-ერთი კონცერტის შემოსავალი, ასე ვთქვათ, ბათუმში ასევე გადაირიცხება 13 ივნის დაზარალებულ ადამიანებს საქართველოში. მე არ მქონდა მაქვს საშუალება, რომ მინდა ვთქვა, რომ 13 ივნისის კონცერტი გამოხმაურებული თუთიერად, მაგრამ სექტემბერში ბათუმში აუცილებლად ჩვენ ამ თემას გამიხილავთ და იქნება. ქალბატონო ელისო, კონცერტზე ველოდებით ძალიან ბევრ უცხოელ სტუმრებს. ვინ იქნებიან ეს სტუმრები და როგორი იქნება ფესტივალის პროგრამა? ფესტივალი არის ძალიან მრავალფეროვანი. არის ძალიან ბევრი სტუმრები სხვადასხვა ქვეყნიდან, იაპონიიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან, საფრანგეთიდან. ასე ვთქვათ, კიდე ამის გარდა ჩვენ ველოდებით მაღალი რანგის სტუმრებს, რომლებიც დაესწრებიან 15 სექტემბერს და 14 სექტემბერს ცალკე კიდე პრესკონფერენციებზე იქნებიან მოწვეული ადამიანები და ესეთი ძალიან მრავალფეროვანი დატვირთული ხეები გვერდით. ასევე ჩატარდება მასტერ კლასებიც, ანუ შემეცნებითი ხასიათიც ექნება ფესტივალს. ვინ ჩატარებს? როდესაც ეს ფესტივალი ჩამოვაყალიბე, მაშინვე ჩავდა ეს იდეა, რომ ეს ფესტივალი არ იყოს მხოლოდ ამ ტიპის, არამედ იყოს შემეცნებითი ხასიათის და საგანმანათლებლო ხაზი იყოს აუცილებლად. ეს არის ბავშვების, უამრავ ბავშვებია დაბრუნული, მინდა გითხრათ, არამარტო ბავშვებზეც, და იქნება 4 თვის განმავლობაში მასტერკლასები და 14 სექტემბერს ეს მასტერკლასების, ასე ვთქვათ, რეზუმე გამოიხატება ერთ-ერთ გალა კონცერტში, სადაც ჩვენ დავაჯილდოთ მაყურებლის პრიზით, იმ სპეციალურად დაწესებული, რომელსაც ჩვენ სახელმწიფო ფონდი ილიდა გასცემს, და მიენიჭება ყველაზე კარიზმატიულ ახალგაზრდა მუსიკოს, რომელსაც შეარჩევს მის მიმართ. შვენიერი, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა და გავლდებით უკვე ბათუმში. დაგემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით. ჩვენი სტუდიის სტუმრებთანაც. ტიკო სამყურაშვილი, გიორგი დონეზე, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ტიკო, ჰიდ ბათუმი ორი თვის მანძილზე ძალიან ბევრ ღონისძიებას გაერთიანებს. რა გველოდება წელს ბათუმის სანაპიროზე? მოგესალმებით პირველ რიგში. ჰიდ ბათუმი, ეს არის ბათუმის მასშტაბური პროექტი, რომელიც 6 ივლისს დაიწყო და 15 სექტემბერს დასრულდება. პროექტი გულისხმობს, მასშტაბურობა იქიდან გამომდინარეობს ზუსტად, რომ 60 დღის განმავლობაში 200-მდე ღონისძიება არის დაგეგმილი. აქ არის მარტო კონცერტები? აქ არის, ხო, არტი სხვადასხვა სახეობა არის, მუსიკის მრავალფეროვნება არის, ჯაზი, როკი, ელექტრონული მუსიკა, თანამედროვე მუსიკა, არის მხატვრობა, ხელოვნება, კლასიკური მუსიკა, როგორც გალოტონა ელისო ბოლქვაძემ აღნიშნა, ფოლკლორი გვაქვს წარმოდგენილი, როგორც მუსიკის უნიკალური ჟანრი, და ამას ჩვენ ძალიან ვაფასებთ და დიდ ყურადღებას ვაქცევთ, იმიტომ რომ ამ ჟანრის განვითარება, ტურიზმის განვითარებასაც შეუწყობს ხელს, ანუ პოპულარიზაცია. როგორც ვითარით, 200-მდე ღონისძიება არის დაგეგმილი და დღევანდელი მონაცემებით 259 უცხოელი არტისტი ეწევა ამ პერიოდის განმავლობაში ბათუმს.
ასურომ არ მოიწყოთ მთელი ზაფხული. არ მოიწყეთ ნამდვილად. ფოლკლორული დღეები უკვე დაწყებულია გიორგი, ანუ რას მოიცავს და რამდენ ხანს გაგრძელდება? დაიწყო 6-ში, პირველი კონცერტი გამართა 6 ივლისს, 43-მდე ჯგუფი იღებს მონაწილეობას. ამერთკვირაში თითო დღეს ყოველ დღე იმართება ორი კონცერტი 5 საათზე და 7 საათზე. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საერთოდ ხიდბათუმი ფოლკლორით დაიწყო და სიმბოლურია შემთხვევით არ მომხდარა, იმიტომ რომ ჩვენი კულტურა და ზოგადად ის რაც შემდგომში ხდება, ყველაფერი ფოლკლორზეა დაფუძნებული და მართლაც მივესალმებით ამას და ჩვენ ყველა ის კოლექტივი ჩავთეთ და გუნდი, რომელიც გამოცდილია არის აჭარის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან, ხულოდან, ქედან, თითქმის ყველა მუნიციპალიტეტიდან ჩამოსულია სხვადასხვა გუნდები, სხვადასხვა შემსრულებლები, ასე როგორც საბავშვო კოლექტივები, ასევე მოზრდილები და ასევე დასავლეთ საქართველოს ქუთაისიდან იყო გუშინ სახელმწიფო ანსამბლი, რომელმაც არაჩვეული კონცერტი მისცა. ანსამბლი რუსთავი ჩადის 12-ში ექნებათ ძალიან საინტერესო კონცერტი, ასევე აჭარის სახელმწიფო ანსამბლი, ანსამბლი ბასიანი. ვფიქრობ, რომ ესეთი მასშტაბური ფესტივალი, მე ბოლო 15-20 წელი არ მახსოვს ამდენ კოლექტივს, თქვათ, ესეთი კვირეული მოწვეული. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, როგორც თქვათ, ფოლკლორის პოპულარიზაციისთვის, ასევე ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და საოცრება ის არის, ხო, წვიმს ყოველ დღე ბათუმში და ეს კონცერტები ხუთ ძირითადად გარეთ მიმდინარეობს. და უნდა ნახოთ ტურისტები, 90% ტურისტები უსმენენ ამ ჩვენს და იღებენ და ძალიან დიდი სიხარულით არ აქცევენ ყურადღებას და რაღაც სახალისო ფესტივალია და ესეთი ფესტივალი მინდა ხაზე გაუსვა, ესეთი ტიპის ფოლკლორული, ესეთი მასშტაბის ფოლკლორული ფესტივალი. მე არ მახსენდება, რომ ამდენ კოლექტივს ერთად მიიღოს კონცერტი. ის რო არის ასეთი მრავალმხრივი, ნიშნავს იმას, რომ ვინც არ უნდა ჩავიდეს ნებისმიერი ასაკის, ნებისმიერი გემოვნების დამსვენებელი ბათუმში, იპოვის ალბათ იმას, რაც მისთვის იქნება საინტერესო. დიახ, ზუსტად ესეა, 11 კვირად არის ეს ჰიტ ბათუმი, ასე ვთქვათ, დაყოფილი 11 კვირის განმავლობაში სხვადასხვა მიმართულებებს მოიცავთ და ყველა გემოვნების და თაობის ადამიანს ვაერთიანებ. მათ შორის არის საბავშვო ღონისძიებებიც დაგეგმილი. ანუ შესაბამისად გვაქვს ესეთი მესიჯი, რომ შეგიძლიათ თქვენი დასვენების და გართობის დღეები საკუთარ ინტერესებიდან გამომდინარე დაგეგმოთ ბათუმში. ამისთვის არის ვებგვერდი ჰიტ ბათუმიჯი, ასევე მობილური აპლიკაცია იქმნება. ძალიან აქტიური არის ფეისბუქის გვერდი ჰიტ ბათუმი, მოიწონეთ. აქ შეიტყობთ ყველა იმ პროგრამასა და ინფორმაციას, რომელიც გვაქვს და ონლაინ რეჟიმში ყოველდღურად განთავსდება. მინდა დავამატო, რომ გიორგის მგონი დაავიწყდა, რომ ფოლკლორის ყველა დღე არის კონცერტი უფასო, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე ღონისძიების 80% არის უფასო, ამიტომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. თვითონ ფესტივალზე შემიძლია რამდენიმე სიტყვით მოგაწოთ, ანუ მაგალითად სანრემოს ვარსკვლავების ჩამოსვლას აღვნიშნავ, ეს არის იტალიური დღეების ზეიმი შეიძლება დავარქვათ, რადგან ჩამოდიან სპაგეტი სვინგ ბენდი, ჩამოდის მეოცე საუკუნის ძალიან ცნობილი მომღერალი უმბერტო ტოცი და რიკი ეპოვერი, ეს არის უფროსი თაობის ხალხისთვის უფრო მეტად ცნობილი. სპაგეტი სვინგ ბენდი გამოირჩევა იმით, რომ სცენაზე პირდაპირ აკეთებენ გარდა კონცერტისა სპაგეტს და მაყურებელს თავაზობენ და საქართველოს მაყურებელსაც მსმენელსაც ექნება დაგემოვნების იტალიური მაკაროს. კი, შოუით და ფლიანთ ფაქტობრივად მთელი ჰიტ ბათუმის სეზონის შოუა, ანუ მოიცავს მთელ ქუჩებს, ბულვარებს. ეს არის საინტერესო, ანუ ბათუმი მთლიანად იქნება ათვისებული და მთელი დღე თუ თქვა უბრალოდ აღამოვადეთ. იცით რა, ანუ თითქმის საღამო საათებში, ანუ დაახლოებით 3-4-დან რომ იწყება, გვიანობამდე გრძელდება. მოიცავს რა თქმა უნდა მთელ ბათუმს, რადგანაც ქუჩის თეატრი ჩამოდის და ქუჩებში აქვს ეს ასე იგი წარმოდგენები, ანუ ხუთი ქართული დასი ჩამოდის, ხუთი უცხოური დასი ჩამოდის და დიდი შოუ პროგრამა აქვს. ელექტრონული ფესტივალის ფარგლებში გვესტუმრება მაქსი საქსი, რომელიც არის პაროსტელარის ბენდის წევრი. თანამედროვე მუსიკის დღეებში ყავს გრუვსონიქსი, რომლებიც არიან ჯამიროქვაის გუნდის წევრები. ასევე აი ორკესტრა ჩამოდის, ჩამოდის ბიგ ჯონი, ავსტრიელი მომღერალია.
ასევე ჩამოდის ენდრიუ ბელიუ, ანუ ძალიან დიდი მრავლის მომცველია. ყველაფერია ფაქტობრივად. ყველაფერია ფაქტობრივად. უნდა ჩამოხვიდეთ, გაერთოთ და დაისვენოთ. თუ არის უკვე დაწყებულია ივლისიდან, თქვა უფრო აგვისტოა დატვირთული, ანუ ესე რომ მივცეთ თქვა რჩევები, რომ რა პერიოდში უფრო ბევრ საინტერესოს ნახავთ. იცით რა, მთლიანად დატვირთულია, დავიწყეთ ფოლკლორით, გრძელდება ბათუმელი შემსრულებლების დღეებით. მერე გრძელდება ჯაზის დღეებით, რომელიცშიც გაერთიანებულია ასევე ჯაზ ფესტივალი. მერე არის საბავშვო დღეები, არის მუსიკის დღეები, თანამედროვე მუსიკის დღეები, ქუჩის თეატრის დღეები, ელისო ბოლქვაძის მესამე ბათუმის მესამე მუსიკალური ფესტივალი და ასე შემდეგ დაიხურება 15 სექტემბერს ჰიტ ბათუმში. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით მას ჩვენი ცემის სტუმრები. ველოდებით ამ დიდ ზეიმს ბათუმში, რომელიც უკვე დაწყებულია და 15 სექტემბრამდე გაგრძელდება.